მკურნალობაც ურბელებით მედიცინის დოქტორი უმაღლესი კატეგორიის ექიმი მკურნალობს გულის უკმარისობას, ართრიტს, ართროს, ხერხემლის თიაქარს, ნაწოლებს, შეუხორცებელ ჭრილობებს. Ტელეფონი 571-07-91-41. Scenarioli წამლებით მკურნალობა ქალაქ მარნეულში. Თქვენ ჯანმრთელობაზე იზრუნებს ექიმი ფიტოთერაპევტი იური ბურდილაძე. Იგი ამზადებს წამლებს, რომელიც მკურნავს შემდეგ დაავადებებს. 12 გოჯა ნაწლავის წყლოვანი დაავადება, ნაღვლის ბუშტის ანთება და ნაღვლკენჭოვანი დაავადება, ქრონიკული ჰეპატიტი, თირკმლის ანთება და თირკმლის კენჭოვანი დაავადება, შარდის ბუშტის ანთება, წვა მოშარდვის დროს, ქრონიკული კოლიტი, არასპეციფიური წყლოვანი კოლიტი, ქრონიკული გასტრიტი, მაღალი და დაბალი მჟავიანობა, ოსტეოქონდროზი, მარილების დაგროვება, ქრონიკული ასთმა, ქრონიკული ბრონქიტი, საშვილოსნოს ანთება, კისტა, ქრონიკული პროსტატიტი, პროსტატის ადენომა, მასტოპათია, შარდის ბუშტის ქსოვილოვანი წარმონაქმნი, ფრონტიტი, ჰაიმორიტი, ქრონიკული რინიტი, პარადონტოზი, გემაროი, ინკურნება ქრონიკული დიაბეტი და გაცხიმოვნება კარგი შედეგით. ისამართი ქალაქი მარნეული, ლაღიძის ქუჩა, ნომერი 36. ტელეფონი 551-10-59-74. ექიმი გრიგოლ ბურდილაძე. Უნივერსალური სამედიცინო ცენტრი, იგივე ონკოლოგიური კლინიკა, ლისის ტბაზე გთავაზობთ 10%-იან ფასდაკლებას ექიმი სპეციალისტების კონსულტაციებზე, დიაგნოსტიკურ კვლევებსა და მანიპულაციებზე, კომპიუტერული ტომოგრაფია, რენტგენი, ექოსკოპია, ლაბორატორია, მორფოლოგიური კვლევა მინიმალურ დროში, სიმსივნური მარკერების განსაზღვრა სისხლში. მიმართვის ფორმის ასაღებად მიმართეს თქვენი მუნიციპალიტეტის ქალთა ოთახებს. კლინიკაში ასევე ფუნქციონირებს გადაუდებელი სამედიცინო დახმარების, ამბულატორიული, ქირურგიული, პალიატიური, სხივური და ქიმიოთერაპიის განყოფილებები. ჩვენ გამოვირჩევით პროფესიონალიზმით, მრავალწლიანი გამოცდილებით, ულტრათანამედროვე აპარატურით და ხელმისაწვდომი ფასებით. გვანდეთ თქვენი ჯანმრთელობა. დაგვიკავშირდით 032-214-64-44. Grandiozuli aktsiebis seria ganakhlebul baneologiul kurortchi. Revolutsiuri lazeruli apelatsiis aparati. Soprano Platinum 3 tekhnologiya ert manipulashi. Aqua aerobika, yoga, fitness, deluxe sauna da dakhruli auze. Kholodak bunebrivi gogirdovani mineraluri abazanebis. Samkurnalo talakhis parafinis aplikatsiebit, fizioterapiuli protsedurebit, tsqalkhvesha masajebit da kvalifitsiuri samedicino personalis momsakhurebit, inkurneba mteli rigi daavadebebi, artriti, poliartriti, motekhilobebi da posttraumuli mdgomareoba. კუჭნაძლავის დაავადებები, გასტრიტი, 12 კოჯა ნაძლავის სკული, ხოლეცესტიტი, ცენტრალური ნერვული სისტემის დაავადებები, ნევროზი, ნევროსტენია, გინეკოლოგიური დაავადებები, პერიფერიული ნერვული სისტემის დაავადებები, ნევრიტი, იშიაზი, ხერხემლის ოსტეოქონდროზი, უროლოგიური დაავადებები და პროსტატიტი, ცისტიტი, ურეტრიტი, ნივთიერებათა ცვლის დაავადებები, სიმსუქნე, შაქრიანი დიაბეტი, ჩიყვი, გულსის დაცვა დაავადებები, ყელყურის დაავადებები, ჰაიმორიტი და ლარინგიტი, კანის დაავადებები, ფსორიაზი, ეგზემა. Თბილისის ცნობილი ბალნეოლოგიური კურორტი დედაქალაქის ცენტრში, მის უძველეს უბანშია განთავსებული. მისამართი: აბანოთუბანი, თბილისი, გორგასლის ქუჩა, ნომერი 9. ტელეფონი 32-2-43-90-90. გათბობა და ცხელი წყლის სისტემა ბოშისაგან. გარანტია 3 წელი. განვადება 0%. კომპანია ქებული კლიმატი. დაგვიკავშირდით 24-04-04. ალი გასიმოვს ნარდის თამაში ღიაცის ქვეშ აღარ მოუწევს. იგი ამიერიდან გართობასა და დასვენებას ამ ფანჩატურში შეძლებს. ჩვენი სკვერი ძალიან გალამაზდა, ძალიან კმაყოფილები ვართ. მადლობას ვუხდი ყველას, აქამდე არასოდეს არ ყოფილა აქ ასეთი პირობები. სკვერი კი იყო, მაგრამ ვერ დაჯდებოდი აქ დასასვენებლად. ახლა გააკეთეს და ეს ძალიან კარგია. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყველას. სოფელ დიდმუღალოში სკვერში გართობისა და დასვენებისთვის სამი ფანჩატური მოეწყო. დამონტაჟდა ლამპიონები, მოპირკეთდა დასვენების ადგილამდე მისასვლელები. მე აზერბაიჯანიდან ჩამოვედი სტუმრად და ძალიან მიხარია, რომ საქართველო თხითი დღე ვითარდება და ლამაზდება. ახალი გზებია დაგებული, ქუჩებში გარე განათებაა. ეს ძალიან კარგია. ადრე მაგალითად სოფელ ქესალომდე მისასვლელად 2 საათი მინდოდა. ახლა 15 წუთი მჭირდება იქ მისასვლელად. ამაზე მეტი რა უნდა მინდოდეს? გაუმარჯოს საქართველოს და აზერბაიჯანის მეგობრობას. მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ დიდმუღალოში სკვერის კეთილმოწყობა ადგილობრივი ბიუჯეტიდან განხორციელდა.
რისთვისაც 37.93 ლარი დაიხარჯა. Როგორც აქ მისული ადამიანები აცხადებენ, ამ ეტაპზე სკვერს საყოფაცხოვრებო ნარჩენების მოსათავსებლად ურნები ესაჭიროება. ახალგაზრდებისთვის და მოხუცებისთვის გვინდოდა, რომ სოფელში რამე გაუკეთებინა, რათა თავისუფალ დრო კარგად გაეტარებინათ. პროექტი შევიტანე 2016 წელს. დიდ მადლობას ვუხდი, რომ ჩვენი სკვერი წელს აღადგინეს. ახალ სკვერში ნაგვის ურნები გვინდა. მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ დიდმუღანლოში რეაბილიტირდა არსებული სკვერი, რომელიც იყო კონკრეტულად ადგილობრივი მოსახლეობის კულტურული თავშეყრის ადგილი. კონკრეტულად მოეწყო 3 ერთეული ფანჩატური, ასევე მოეწყო ამ ფანჩატურებთან მისასვლელი ბეტონის გზა და ასევე განთავსდა 6 ცალი ლამპიონი. საერთო ღირებულება ამ პროექტის საერთო ღირებულებამ შეადგინა 37.93 ლარი და დაფინანსდა ადგილობრივი ბიუჯეტიდან. მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ ქუთლიარში სამოქალაქო ბიუჯეტის პროექტის ფარგლებში ერთ-ერთი შიდა ქუჩის მოასფალტება დაიწყება. როგორც პროექტის ავტორი ამილ მამედოვი აღნიშნავს, გადაადგილება აღნიშნულ ქუჩაზე პრობლემას განსაკუთრებით წვიმის დროს წარმოადგენს. როგორც მარნეულის მერიაში აცხადებენ, აღნიშნული პროექტი 237.500 ლარი ჯდება. თანხა რეგიონალური განვითარების ფონდიდან და ადგილობრივი ბიუჯეტის თანადაფინანსებით დაიხარჯება. შიდა ქუჩის მოასფალტების სამუშაოებზე ტენდერი ახლო მომავალში გამოცხადდება. გავიგე, რომ სამოქალაქო ბიუჯეტის პროექტის ფარგლებში შემეძლოთ ჩემს სოფელში არსებული ერთ-ერთი პრობლემის ქუთლიარში შიდა ქუჩის მოასფალტება. ქუჩის სიგრძე 300-400 მეტრია. დავწერე პროექტი. ერთი კვირის წინ დამირეკეს და მითხრეს, რომ ჩემმა პროექტმა გაიმარჯვა და ახლო მომავალში სამუშაოები დაიწყება. წვიმის დროს ჩვენს ქუჩაზე გადაადგილება უჭირთ, როგორც ავტომობილებს, ისე ქვეითად მოსიარულეებს. მარნეულის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე ხაზოვანი ნაგებობების განთავსებისთვის მოსაკრებელი წესდება. ნებისმიერი სახის მილგაყვანილობა და საკაბელო მომსახურება ფასიანი ხდება. მარნეულის მუნიციპალიტეტის მერიის ეს წინადადება საკრებულომ დაამტკიცა და მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე მოსაკრებლის ფასი 1 გძივი მეტრი 30 თეთრი დგანის ასხურა. სიახლე იმ კომპანიებსა და ორგანიზაციებს შეეხებათ, რომლებიც ამიერიდან მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე ხაზოვან ნაგებობებს განახორციელებენ. მარნეულის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე სხვადასხვა ოპერატორები დიდი ინტენსივობით აწარმოებენ ხაზოვანი ნაგებობის მშენებლობას. ხაზოვანი ნაგებობა გახლავთ სხვადასხვა მილგაყვანილობა, გაზგაყვანილობა, რომელიც მიწის ქვეშ და მიწის ზედაპირზე გადის და ასევე სხვადასხვა საკაბელო მომსახურებისთვის გაწეული სამუშაოები. აქედან გამომდინარე მანამდე არ არსებული მარნეულის ტერიტორიაზე გამავალი ხაზოვანი ნაგებობისთვის არასეობდა მოსაკრებელი. შესაბამისად, ჩვენმა შესაბამისმა სამსახურებმა დავამუშავეთ, რომ დამატებითი შემოსავლების მიზნით შემოღებულიყო ხაზოვანი ნაგებობისთვის განკუთვნილი გადასახადი. ეს მომზადებული პროექტი გავიტანეთ საკრებულოზე დასამტკიცებლად და საკრებულომ დაგვიმტკიცა 1 გძივი მეტრის 30 თეთრის ოდენობით მოსაკრებელი, რომელიც აუცილებელი იქნება ყველა ხაზოვანი მშენებლობის წარმოებელი კომპანიებისთვის და ასევე ყველა საკაბელო ოპერატორისთვის, რომელიც შემოვიდა მარნეულის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე შეასრულებს აღნიშნულ სამუშაოებს.